იმდენი რამე იცით ჩვენზე და ჩვენი ბაღის შესახებ, იცნობდეთ ბარემ ჩვენს უსაყვარლეს წევრს ძუნგლისაც. ერთ სული აქვს ბაღში როდის გაიქცევა, მაგრამ არ უშვებ. <laughs> იმდენი სტუმარია ეხლა, რომ იქ რაღაცა უბედურება დატრიალდება. ბევრი გვეკითხება, ხომ შეიძლება ძაღლთან ერთად მოვიდეთ? თუ შეიძლება თქვენთან ძაღლთან ერთად გესტუმროთ? მე ამაზე ვპასუხობ, რომ შეძლებით, როგორ არ შეიძლება, მაგრამ ისეთი ორთაბრძოლები იმართება, რომ მე მგონი რომ მთლად ჭკვიანური არაა. და ძუნგლი, აქედან გამოდი? ძუნგლი, ძუნგლი. ძალიან ძუნგლიანი იყო, ძალიან ძუნგლიანი, რომ მოვიდა და რომ მოიყვანეს უფრო სწორად აქ დაგვიგდეს და მე ძუნგლი დავარქვი. <laughs> ახლა სუფთაა, დაბანილია, ერთი კვირის წინ დავბანეთ კარგად, შამპუნით. და დავარცხნილია, მაგრამ ბეწვები ცვივა. ო, რა იყო, რა იყო? რა იყო? დაჯექი, დაჯექი, დაჯექი. აუ, რა გინდა რა? რა გინდა? რა გინდა? რა გინდა რა? ერთი ვერ ლაპარაკობს, თორე დანარჩენი ყველაფერი შეუძლია. ადვილად შეუძლია გაგაგებიოს რა უნდა. ესმაც გიждდება. მის ხელა, ეს მას ხელა. რა, რა. სულ პატარა იყო რომ მოგვიგდეს. მუყაოს კოლოფში იყო ჩასმული და ძალიან ჭუჭყიანი იყო, ასე სულ რწყილები ყავდა თვალების ირგვლივ. და დავბანე, გავახვანჩალე და ძუნგლი დავარქვი, იმიტომ რომ ძალიან ძუნგლიანი იყო. <laughs> ძალიან საყვარელი იყო, ეს მას ხელაა ზუსტად. ესმა 7 წლისაა და ძუნგლიც. მას მერე ჩვენთან ცხოვრობს. სახლში არ ვუშვებთ, მე მაინც სოფლის კაცი ვარ და მიმაჩნია რომ ძაღლი ეზოს ცხოველია, რა ვიცი, ასე მიმაჩნია. მით უმეტეს ძუნგლისნაირი. ეს ხო რამე განსაკუთრებული ჯიში, მე მგონი რომ არ არის, ჩვეულებრივი სოფლის ძაღლია. ხო და ჩვენ სულ გვყავდა ძაღლი სოფელში და აქაც ასე ეზოში ცხოვრობს, პატარა სახლი აქვს ლამაზი, აჩუქეს ის სახლი მეგობრებმა და ბედნიერი გრძნობს თავს. კარგი ცხოვრება აქვს ჩემი აზრით. მიხარია. <laughs> ჩემი თანამშრომლები ზრუნავენ გიორგი უვლის და მე მგონი არაფერს არ აკლებს, რა ვიცი. შეჩვეულია თანამშრომლებთან და ჩვენი ოჯახის წევრია. მთელი საღამო ეზო მისია. მის განკარგულებაშია და კარგი დაცვაცაა. ვაი იმის ტყავის ბრალი, ვინც ჩვენთან გაიჭაჭანებს. რა გინდა რა, რაო? რაო, რაო? რაო შესულელო, რაო, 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 რაო. გიღებენ, აი გიღებენ, ნახე. აი ნათია გიღებს. რაო? რაო? რაო ძუნგლი. რაო, რაო. რაო. ნადირია, ნადირი. გარეთ უნდა, მაგრამ რა ვქნა, იმდენი სტუმარია, ზოგს თავზე შეახტა, ზოგს მაგიდაზე შეუხტა და ვერ გამომყავს გარეთ. საღამოს რომ დავკეტავთ კარებს და ბაღი დაცარიელდება, მერე ვუშვებთ და მთელი ბაღი მისია. და მთელი ღამე ბედნიერია, მესმის, ყეფა და გორავს და ჭკუაზე არა.